Tagni ore lafis, tas ekvias urob karomitsis inglisuri roman. Romans romelis sulsot armisin khelmeurit gamoitsa. Romanshi mokhmedeba meotse saukunis dasatskis tbilisi vitardeba da norvegieli khelovanisa da khelovanta muzis Dagni iuelis tbilisi stumrobisa da mqlelobis ambos aghtsers. Matritsashi pirveli utsxo enumani kartuli romanis autoris urob karomitsa. Сагом шудо бисе батон зула мадлоба мобзанებისთვის დარწმუნებული ვარ ეს კუჩვა ძალიან ბევრი ჯერ გაუჩნდა ალბათ ჟურნალისტებს ამ წიგნის გამოცემასთან დაკავშირებით მაგრამ რატომ ინგლისური ენა ფაქტორად უცხო ენაზე მწერალი ადამიანები იშვიათია ნუ მე უცებ ესე ნაბოკოვი მახსენდება ვთქვა ძალიან გაერო მახსენდება ხო ტერმინიც კი არსებობს უცხო ენაზე მწერალი ადამიანის აღნიშნული ეს არის ეგზოფონი მწერალი რომელიც წერს მისთვის უცხო ენაზე შესანიშნავი ხალხი წერდა თავიანთვის უცხო ენაზე. ნაბოკოვი გაიხსენეთ ძალიან კარგი. ძალიან ცნობილია. იყო ასეთი ინგლისური ლიტერატურის კლასიკოსია ჯოზეფ კონრად, რომელიც ამხელ პოლონელია მიხსენებათ. Ну, ოსკარ ვაილდი წერდა ფრანგულადაც, სემიუელ ბეკეტი წერდა ფრანგულადაც გარდა იმისა. ჯეიმს ჯოისი წერდა ინგლისურად, რომელიც მშობლიური ენა პრინციპში არის, ხო, ირლანდიელი ეს წარმოშობილი. ენის პრობლემა რა თქმა უნდა. ანუ თქვენც ამ რიგში ჩადგომა არა აქვს, არა, მერთმა დამიფაროს მე რა თქმა უნდა ეგეთ პრეტენზიები არა აქვს, მაგრამ ორი მიზეზის გამო ჯერ ერთი მე მინდოდა უბრალოდ უფრო ფართო მკითხველზე გასვლა, ფართო აუდიტორიაზე გასვლა და ამ წიგნის შინაარსი და გამოდეს საქართველოს ამბავი მომეყულა ინგლისურენოვანი მკითხველისათვის. ქართული სამკითხველო სივრცე ძალიან ვიწროა, მცირეა, ქართული ენა ჩვენი უდიდესი სიმდიდრეა, მაგრამ ამავე დროს გარკვეული ასე თქვა შეზღუდვებსაც იწვევს. ძალიან ცოტა ადამიანი კითხულობს ამ ენაზე, თარგმანის ძალიან ისე კეთდება, რთულია ახლა ყველაფრის თარგმნა ინგლისურად, ისე რომ ხარისხიანი იყოს. ეს საჭიროა თვითონ ინგლისურენოვანი ხალხის ჩართვა ამაში და ეს დაკავშირებული გარკვეულ მომენტებთან. ეს იყო პირველი ყველაზე ესე პრაგმატული მომენტი. მეორე იყო ის, რომ მე თვითონ მაინტერესებდა, გავხაჩავდი თუ არა რომანის მასშტაბს ინგლისური ენის. და როგორ გავხაჩე? რა ვიცი, მე მგონი გავხაჩე, კი. მე ხა დიდი ხანი ინგლისურ ენას და ურთიერთობა ბავშვობიდა ფაქტიურად და განსაკუთრებით ლიტერატურასთან, რა ჩემი სპეციალობაა და ძალიან საინტერესო იყო ეს წელწად ნახევარი, როცა ამ რომანზე მუშაობდი ინგლისურ ენოვან, ასე ვთქვათ, სტიქიაში. თუმცა რაღაც გარკვეულწილად ეხლა შეზღუდვაზე საუბრობდით ქართული ენის, მაგრამ ეხლა მეორე შეზღუდვა დააწესეს გარკვეულწილად, ანუ ქართველი მკითხველი, ქართველი ენოვანი მკითხველი, რომელსაც ინგლისური არის, ის თქვენ წიგნს ვერ წაიკითხა. ხო, ეს ხდება ღირდეს, რომ ითარგმნოს კი არა, თქვენვერო დაწერო თქვა ესეთი ვარიანტი, ეხლა ქართული ვარიანტი რო დაწერო. ხო, აი მაშინ რაღაც რაციონალური მარცვალი არის, თორე ეს წიგნი დაიწერა ინგლისური ენოვანი მკითხველისთვის, ამ წიგნის ქართული თარგმანიც კი არ იქნება ისეთი. ქართული ვერსია ეს. ქართული ვერსია კი რა თქმა უნდა შეიძლება დაждდეს ადამიანს და ხელახლა დაწეროს, მაგრამ ძალიან ხშირად წერლებში და მათ შორის ჩემშიც ხდება ისე, რომ ერთხელ რომ გაივლი უკვე რაღაც დაწვავ და დაფერფლავ, იქ ხელახლა ასე ვთქვათ, დაბრუნება აღარყის, ანუ გამოთქმა სადაც ბედნიერი იყავ, იქ მოდაბრუნდებიო. თვითონ წიგნის შინაარზე თავისთავად არ მინდა რომ ხა ყველაფერი თქვათ, იმიტომ რომ კითხულმა უნდა წაიკითხო, შეაფასოს, გაერთოს პირველ რიგში ვთქვათ, სიამოვნება მიიღოს წიგნისგან. ხო, ძალიან საინტერესო ისტორიაზეა, როგორც მე მივხვდი საუბარი, ძალიან საინტერესო პიროვნებაზეა. მე სიმართლე გითხრათ, არ ვიცოდი მის შესახებ. თუ შეიძლება თქვენ ეს ხო, თავი დროზე მე არ ვიცოდი მის შესახებ. ეს იყო მართლა ძალიან საინტერესო ქალბატონი, რომელიც შემდეგ იქცა სკანდინავური ხელოვნების, საერთოდ სკანდინავური ხელოვნების, სკანდინავური სახელოვნებო ბოჰემის დედოფლად იქცა, ძალიან ბევრი წერლის და ხელოვანის თაგონების წყარო იყო. Ну, ავიღოთ ახლა ყველაზე ცნობილი ამაჩი, ნორვეგიელი მხატვარი ედვარდ მუნკ, რომლის აი ცნობილი ტილო კივილი ახლახანს გაიყიდა 120 მილიონ გირვანქად სოციზე. მას აქვს კიდე ერთი ტილო, ისე. Ну, ყველში ეს ხალი არ არის და ეს ხალი არის. შეიძლება ითქვას ამ ხალის გამოკივილია. ვირილია. არის მუნკის მეორე წილო, ესე იგი თავის დროზე ეს წილო მოიპარეს კიდევაც თუ გახსოვთ, ერთი 8 წლის წინ თუ 10 წლის წინ და კიდე მეორე წილოს მოიპარეს, რომელიც მუნკის ასევე ყველაზე ცნობილი ასე თქვა ტრეიდმარკი ასეთი მადონა ქვია მას, ეს ტიპიური მოდერნისტური დეკადენტური მადონა, აი მადონის თაგონების წყარო იყო დაგნი იულო, ისინი ერთად იზრდებოდნენ მუნკთან ერთად და ნუ არქეოლოგიის ასეკვარული ურთიერთობა მათ შორის იყო. დაგნი იულო გახდათ დიდი შვედი დრამატურგის ავგუსტ სტრინდბერგის
შტაგონების წყარო, როგორც უთე ნეგატიური ნიშნი, ანუ სადაც ფატალური ქალია გამოყვანილი სტრინბერგის პიესებში, ეს არის დაგნილიოდ, იმიტომ რომ იქ სტრინბერგს და დაგნის სასიყვარულო ურთიერთობა ცოტა სხვა მიმართ. ვერა ეს ყოფილა. Ну, ვიგელანდი, დაასნობილი მოქანდაკე ნორვეგიელი, რომლის პარკიც არსებობს ოსლოში 2000 ქანდაკებაა იქ, ა? Да, ის ესეთი მოდერნისტული ეროტიკული კომპლექსია. ის საოცრად იყო შევარებული დაგნიში, მისი ქანდაკებას კი შექმნა, მაგრამ მისგან უარი მიიღო შემდეგ და მან ეს ქანდაკება გაანადგურა. Да, ეს ხალი უეცრად რატომღაც. Да, ეს ხალი. Хо, ეს ხალი აღმოჩნდა თბილისში. Хо, კიდევ ერთი თავი, მისი მეუღლე პოლონელი მწერალი სტანისლავ შიბიშევსკი თავის დროზე, ну, იმდენად პოპულარული იყო აღმოსავლეთ ევროპაში და მთელ რუსეთის იმპერიაში, რომ ყოველ წელს გამოდიოდა მის ხსულებათა სრული კრებული. Хо, ну, маша, ეხლა ეს მწერალი უკვე ჩვენთვის შედარებით დაძველებული, რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინ მას კითხულობდნენ, ну, ავიცი რა, ეჭავდნენ დემონიური მწერალი. Символисти, წერდა ისეთ რაღაცებს, რაც მაშინ ძალიან აინტერესებდა ეს სასიყვარულო სამკუთხედი, ასე თქვა, რომანში შედა, მაგრამ ქონდა ასეთი სატანისტური ტიპის ესე ტექსტებიც, რაც მაშინ ძა მოდაში იყო საუკუნეთა მიზნად. მე-18 საუკუნის ბოლო მე-20-ის დასაწყისი და ამ ქალს მისგან ორი შვილი ყავდა და ისე მოხდა რომ რაღაც პერიოდში ისინი დაშორდნენ ერთმანეთს და დაგნისთვის ეს ძალიან ძიმე პერიოდი იყო ჩავარდა დეპრესიაში და მისი და მისი მეუღლის მეგობარმა პოლონელმა ბიზნესმენმა, ახალგაზრდა ბიზნესმენმა, რომელიც სპონსორობდა მათ ბერლინში, როცა ცხოვრობდნენ ერთად, შესთავაზა, რომ მოდი ჩაგიყვანო მე კავკასიაშიო, სადაც შესანიშნავი ჰაერია, შესანიშნავი. Ну, депрессиის გადასაგდებელი ჩამო. ხო, ფაქტიურად რომ განეხარვა, ასე ვთქვათ, ეს პრობლემები, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდა კაცის მამას აქ ჰქონდა მარილის ბიზნესი და თან ფინანსურად ეს ყველაფერი და ჩამოიყვანა. მაგრამ თვითონ ამ კაცს ჰქონდა პრობლემები, წინა ფსიქოლოგიური, და დაბალანსებული არ იყო, ისიც იყო შეყვარებული ამ ქალში. მოხდა ისე, რომ ამ ქალმა უპასუხოდ დატოვა მისი სიყვარული, შეიძლება იქ კიდევ უფრო, ну, ამ რომანში ეს ყველაფერი ნაჩვენებია. და მან აიღო და ერთვენიერ დღეს, ლანჩის შემდეგ, თლემდა სავადელში, დაგნიდა, ესროლა მას ტყვია და შემდეგ დაიხადა თვითონ ჯუბში და თავი მაგ ორმაგი თვითმპყრობა. პრაქტიკულად მას ის მართლა რომანივი ცხოვრება ხოლმე. ხო, აშკარად ითხოვდა აღწერას. კი, აშკარად ითხოვდა აღწერას, თუმცა მე ფოკუსირება არ გამიკეთებია მხოლოდ დაგნი იუელის პერსონაჟზე. აქ ორი ისტორია კვეთს ერთმანეთს ამ ციკში. დაგნი იუელის თბილისში ჩამოშვის და მის დაღუპვის ამბავი, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე უფრო ფართო რაღაცაა, უფრო ესეთი ფანტასმაგორიული, სურეალისტური მე ვიტყოდი, საქმე ის გახლავთ, რომ დაგნისთან დაკავშირებულ თბილისურ ასეთ მითებში და ლეგენდებში ფიგურირებს გიორგი გურჯიევი. რაც აბსოლუტური მითია, მაგრამ რეალურად ისინი არ შეხვედრიან ერთმანეთს, მაგრამ ნუ რომანის ეხლა ეგეთი რაღაცები არასუხებს აბსოლუტურად და აქედან ავაწყე მე სულ სხვა თემა, რომელიც გულისხმობს, რომ ეხება ძალიან ბევრ საკითხს იმ თვალსაზრისით, რომ აქ არის ესეთი ნახევრად პაროდიული, ნახევრად სერიოზული მითოლოგია ჩამოყალიბებული, თუ როგორ დაიწყო მე-20 საუკუნე, მე-20 საუკუნის ხელოვნებას, მე-20 საუკუნის პოლიტიკა, რა პრობლემები გაჩნდა და რატომ მოხდა ის შემდეგ მე-20 საუკუნეში ის რაღაცები, რაც მოხდა. პოლიტიკაშიც და ხელოვნებაში. რაღაც კარკულზე კულტუროლოგიური კვლევა. ხო, რა თქმა უნდა, ოღონდ მიმეორებ, ეს არის ესეთი კარნავალური, ესეთი ფანტასმაგორიული სტილი. ერთი ეს რაღაც მაინტერესებს, რამდენთვის ეს არის უკვე ხელმეორე გამოცემა. ხო. ანუ აი თქვენ ამბობთ, რომ საქართველოს მასშტაბი სამწუხაროდ არ იძლევა ხო რაღაც საშუალებებს. რამდენად ბევრი გაიყიდა ეს პრაგმატული. რა თქმა უნდა, ეს გაყიდვაში ეს ციგნი გავიდა შარშან და მეორე გამოცემა გაკეთდა, იმიტომ რომ უკეთესი ხარისხია, უბრალოდ თვითონ ბეჭდური ხარისხია უკეთესი. და გაყიდვაში ახლა არ არის აქ ეს ასევე ინგლისურენოვანი დიდი ბაზარი თბილისში. მაგრამ ეს ციგნი გამოიცა უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ესე იგი ყოფილიყო საშუალება, რომ რომელიმე დასავლელი გამომცემელი დაინტერესებული იყო ამ წიგნის იქ გამოცემით. ამაზე მე ხე მუშაობა მიდის. ეს ერთი, მეორეც, ну მოხდა ისე, რომ ეს წიგნი წარდგენილია ძალიან სერიოზულ ლიტერატურულ პრემიაზე, საერთაშორისო ლიტერატურულ პრემია. ესე დუბლინის ლიტერატურული პრემია, რომელიც ესე რომელშიც მონაწილეობენ თემის სოფლიოს ბიბლიოთეკები, ისინი წარადგენენ თითო წიგნს ამ კონკურსზე. ეს უნდა იყოს ან ინგლისურენოვანი წიგნი, ან ინგლისურად ნათარგმნი. ან ინგლისურად ნათარგმნი. ვინაიდან შარშა, და უნდა ყოფილიყო გამოსული შარშა.
თუმცა ეს პრემია არსებობს 96 წლიდან და ძალიან სერიოზულ ხალხს აქვს მიღებული ეს პრემია, ისე რომ მე მსხვენია კიდევაც მათი დასაღები, მაგრამ აი ეს დავასახელე. ზოგადად მიშელ უელბექს და ორჰან პამუკს აქვს მიღებული ეს პრემია. ნუ ძალიან ესე იგი საკმაოდ ნაპოპოვი აქეთ ორჰან პამუკი. ნასკლამდა, ნუ ესე იგი ამათ მარაკაში მეც გამრია იმ ფაქტს, რომ საქართველოს ინგლისურად პრაქტიკულად არავინ არწერს და მე რამოდენიმე წლის წინ გავიგიჟე თავი და დავწერე რომანი ინგლისურად. და აი სწორედ ამ კონკურსისთვისაც მოხდა სწორედ ამ მეორე გამოცემა რომ ხარისხი ყოფილიყო კარგი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ეგზემპლარი უნდა ჩავდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი კითხულობს ამ კონკურსისთვის. საკმაოდ სერიოზული ჟურია და სხვადასხვა ეტაპებზე უფრო მატულობს იგნების რაოდენობა, რომელიც იქ უნდა გააგზავნოს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო, რომ მე წარმატებას გისურვებ, გისურვებთ დუბლინის პრემია და ყველა ჩვენს მაყურებელს ურჩევ თუ თვითონ არ კითხულობს ინგლისურად, თავისი უცხო ენოვანი სტუმრებისთვის და მეგობრებისთვის შეიძინონ მართლაც თბილისის 20 საუკუნის დასაწყისის თბილისი მართლაც ძალიან საინტერესო პერიოდია, რო არაფერი ვთქვა წინ ვალე ქალბატონზე რომელზეც საუბარია ამ წიგნში.